რომ მე არ წაიმკიცო და ყველაფერზე ტოლობა მისდევ. ხოდა ეგრე. მოდი აქ ეხლა ის ქალი რომ მოვა, ისე მაიქეცი, როგორც შენნაირ საცოლე მაწულს ეკადრება. აგიდე ერთი ორი ტკბილი სიტყვა უთხარი, იქნებ იმასაც მოეწონო. ძალიან მორცხვია და დინჯია, ჯერ თავისი დედმამის კალთას არ მოცილებია, კარგი შენ, ა? ხო. ხო. ეგეთი ანტიკა გოგო, განა ყველას გაყოფა ცოლაშა ბიჭო. რა სხვა ქალია, რა სხვა ქალია, კაცო, ძიავანო. აი ჯერ ცოტა მოიცადოთ. აი იცი რა. არაფერი არ ვიცი მე. თქვი და მოვშე. ძიავანო, მაინც ერთი სიტყვა მართლები. არც ერთი სიტყვა და არც ნახევარი. გამიგე? ძლივს იმდენი მეხვეწე მაგით მშობლებს, რომ არ გამოეშვათ, გაიგე? მე შენ კიდე ჩემ სიტყვას გინდა სახელი გაუკეხო ქალაქში? ეგ მოდის, შეეგებე. მე ხელს არ შეგიშლით, მაგრამ შორი ახლოს ვიქნები და გითვალთვალებ. ნახავ როგორ მაიქცევი, გაიგე შენა? შენი სუფრის დანახარცაც მე ვესხი, სხვა როგორ გიპატრონო? მიდი, მიდი ეხლა, მიდი შეეგებე, მიდი. მორიგე მოვიდაო. მიდი. ძიავანო, მარტო არ დამტოვო, სევს არ წახვიდე მეშინია. არცი არა, ხალხური არა ვარ. მიდი, მიდი, მიდი გეუნები. ძიავანო, შორს არ წახვიდე მეთქი. მიდი, მიდი.